ფოლადის ძაფივით, ასე ქვია თანამედროვე ხელოვნების გამოფენას, რომელიც პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა. გამოფენაზე სამი თაობის ხელოვანთა ნამუშევრები არის წარმოდგენილი. მათ შორის საფრანგეთში მოღვაწე ქართველი ემიგრანტის კლასიკოსი ხელოვანის ვერა ფაღავას 1930-80 წლებში შესრულებული ნახატები. გამოფენა ქალი ხელოვანების შემოქმედებას გამოყოფს და თანამედროვე ხელოვნების ახლებურ გააზრებას თავაზობს დამთვალიერებელს. გაცოცხლდა სასახლე შემოქმედების თვალსაზრისით. ასე რომ ვფიქრობ, დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, საინტერესოა და ამ სამმა თაობამ მთლიანად წარმოაჩინა, აი როგორ შეიძლება ამ სივრცეში განლაგდეს სხვადასხვა ტიპის ნამუშევრები. ეს გამოფენა ერთგვარად აკავშირებს მე-20 საუკუნის გამოჩენილ მხატვარს და ახალგაზრდა ხელოვანებს, ქალბატონი ვერა ფაღავა განსაკუთრებული წარმომადგენელი გახლავთ ქართული და ფრანგული კულტურის. 20 სტუდენტი მონაწილეობს ამ გამოფენაში, რაც ვფიქრობ მათთვის საკმაოდ საპასუხისმგებლო გახლავთ. ჩვენი კოლექცია არის მე-19 საუკუნის და ძალიან დიდი პატივია, როდესაც თანამედროვე ასპექტში აბსოლუტურად ახლებურად დანახულ გარემოში გამოდის. ჩვენთვისაც მუზეუმის თანამშრომლებისთვის ეს იყო ძალიან სასიამოვნო, როდესაც სულ სხვა დღის სინათლე იხილა ჩვენმა ექსპონატებმა.